ეს დღევანდელი დღეს ადამიანის გუშინ ეს 60 წელიწადი ამაზე მუშაობა მიმდინარეობს. მე მაქვს კრებული 56 წლის იმ ტრაგიკული დღეების, როდესაც საბჭოთა მეომრებმა დახოცეს ქართველი სტუდენტები მშრალ ხიძზე, როდესაც აღნიშნავდით სტალინის გარდაცვალების დღეს, 1956 წლის 9 მარტს. იქედან მოყოლებული და იქ გამოსული ახანაგები ყოველთვის მიუთითებდნენ იმას, რომ თუ ასეთი გასალანძგა რუსებისაგან სტალინი, ჩვენ კატეგორიულად მოითხოვთ, რომ დაგვიბრუნონ მისი ნეშტი და გადმოასვენოთ იგი საქართველოში. მაგრამ, რა თქმა უნდა, მაშინ ისევ კომუნისტური მმართველობა იყო, უფრო გამკაცრებული იყო ამაზე რეჟიმი. მაგრამ საქმე იმაში არის, რომ 91 წელს ქალაქის მერი, მოსკოვის მერი ლუჟკოვი გამოვიდა სიტყვით და თქვა, რომ ჩვენ არ გვინდა წითელ მოედანზე რომ გქონდეს პანთეონი და გვინდა რომ ის გადავიტანოთ მოსკოვის ახლოს სადმე სასაფლაოზე. ამიტომ ვისაც ყავთ აქ ნათესავი დაკრძალული და თქვენ სურვილი გაქვთ რომ ის გადაასვენოთ თქვენთან, ჩვენ ამაზე თანახმა ვიქნებითა და ისაც კიდევ მიხედეთ თქვენს მიცვალებულებს. აი ეს ცნობა გაჟღერდა თუ არა, მე იმ წუთშივე ჩავედი მოსკოვში. მოსკოვში მხანა ცხოვრობდა ჩემი მეგობარი გელაძე გურამი, რომელიც მეგობრობდა ლუჟკოვთან და მისი მეშვეობით მე მოხდი ლუჟკოვთან. და უთხარი, რომ თქვენ რომ გამოხედით ამ სტალინის გადასვენებასთან დაკავშირებით, ვარ ჩამოსული, მე ვარ სტალინის საზოგადოების თავმჯდომარე და აი რა პასუხს მეტყვით ახლა, მითხარით და მე მზად ვარ, რომ დავიწყო ამისათვის მზადება. ლუჟკოვს გაეღიმა და მითხრა, რომ ბატონო ონიანო, უნდა გითხრათო, რომ ასე არ ხდებაო სტალინის გადასვენებაო. ამხანაგი სობჩაკი ემზადებაო, რომ გადაასვენოს ლენინიო ლენინგრადში და დამარხოსო, დაასაფლავოს და გაუკეთოს დიდი მემორიალიო თავის დედის საფლავზეო. როკოსოვსკის თხოვენო პოლონელები და ცენტრალურ მოედანზე უკეთებენ უზარმაზარ დიდ პანთეონს. და ასე შემდეგ და წარმოდგენილი არის ეს პროექტები. და როდესაც ლენინიო ლენინგრადში გადავაო, როკოსოვსკი პოლონეთში წავაო, ამასო ხალხი უკვე შეეჩვევაო და იმ შემთხვევაში შეიძლება რომ დავიწყოთ სტალინზე ფიქრიცო. ეს 91 წელია. და მომისმინეთ. ხო და ისა, აი შემაწყვეტიეთა და აზრს გაწყდა. ისტორია რო არის, თუ გვაინტერესებს, საფუძვლიანად უნდა მიცოდეთ. ხო. თუ არა, ეხლა რო სტალინის ამოთხრა დავიწყოთო, საფლავიდან მთელი მოსკოვი თავზე დაგვეცემაო და სტალინი კი არა კრემლს დაანგრევენო. აი ასეთი პასუხი მითხრა რუჟკოვმა. მეორეჯერ 92 წელში გაჟღერდა ეს ამბავი. მაშინ პატრიარქთან მივედი და ვთხოვე, ეხლა ეტყობა სერიოზულად არის დაყენებული ეგ საკითხი და როდესაც ექსგუმაციას გააკეთებენ სტალინის, მინდა რომ რუსეთის პატრიარქმა მას წესი აუგოს, როგორც ეკუთვნის მიცვალებულსა და ექსგუმაციის შემდეგ განუშენების პერიოდში. პატრიარქმა მითხრა, რომ ეს შეუძლებელია, არ გამოგვატანებენ ჩვენო სტალინის ნეშტსო და თუ ღმერთმა ინება რომ ეს ასე მოხდაო, მეო
როგორ გავაკეთებიებო რუსეთის პატრიარქსო წარმის იმასო წესის საგებასო, მე თვითონ ჩამოვალო სპეციალური თვითფრინავითო, ჩამოვასვენებთო სტალინსო და კუბოს მიწაზე დაუდევლად შევწყვიტავ საქართველოში ღვთის მსახურებას იმ დღეს და მთელი ეს სამღვდელოებაო გადაასვენებს გორში, სადგიდა დაასაფლავ გორში და გორშიო ფეხით ჩამიტანთო მხოლოდ და მხოლოდ სამღვდელოებაო სტალინს შედარშო, რა იმიტომ რომ მან ასეთი პატი მისცა მართლმადებლურ ეკლესიას, მან გადაარჩინა საქრისტიანო და მას ეკუთვნის ჩვენგან ეს პატივისცემაო. შემდეგ, როდესაც არჩევნები ჩატარდა 1993 წელს, რუსეთის დუმაში უმრავლესობით მოვიდნენ კომუნისტები. მე კომუნისტებთან ძალიან ახლოს ვარ და ვიყავი და როდესაც ჩავედა ჯუგანოვს უთხარი, რომ კაცო, ორჯერ დაისვა ეს საკითხი და რატომ არ წყდება, მეც კითხვა, მითხარით ეს სტალინის გადმოსვენების საკითხი, ან მოგვეცით, ან ნუაცხადებთ, მეთქი. მაშინ მითხრა დავარიშონიანიო, წაყვანი ყოლო და სტალინი უკან დაგაბრუნებიებდითო. ჩვენო სტალინზეო გვაქვს ჩვენი პროექტიო, თუ როგორ უნდა დავიწყოთ მისი რეაბილიტაციაო. გავიდა უკვე 30 თუ 25 წელი არავითარი რეაბილიტაცია, ლაფსა და ნაგავს აყრიან მის საფლავს და აგინებენ, აწერიებენ ამ საშინელ პასკილებს და ამიტომ მე დავდივარ გერმანიაში ვიყავი, თუ რა მდგომარეობა არის იქ. გერმანელები ძალიან დიდ პატივს ცემენ სტალინს. ერთი კვირა ვიყავი ნიურნბერგის სასამართლოს ხდომის დარბაზში, იუსტიციის სახლებია მას, დამიშვეს რუსულ სექტორში, ვიმუშავი არქივში ამ სტალინის შესახებ, ვიყავი პოცდამში და ეს პოცდამის სასახლე, სადაც გაიმართა მსოფლიოს გადანაწილება, იქ დაახლოებით 12 ენაზე მიმდინარეობს ეს ჯგუფების მიღება და მე რატომღაც ინგლისურ ჯგუფში მოვხდი და მახდა მე თარჯიმანი, რომელიც მიხსნიდა თუ რას ლაპარაკობდა ეს თარჯიმანი. მთელი ეს პროცედურა, მთელი ეს სასახლის მდგომარეობა საინტერესო ხდებოდა იმიტომ, რომ ის ძირითადად მიზღვნილი იყო სტალინზე. ბატონ კრიშა, ეხა დღევანდელ რეალობას რომ დავუყურებთ, დღეს რა ეტაპზეა სტალინის გადმოსვენების საკითხი? ამას ეს მხოლოდ გრიშა ონიანის მცდელობა. ჯერჯერობით მხოლოდ გრიშა ონიანის მცდელობა არის და მხარდაჭერილი ვარ მე, თქვათ, ისრაელისაგან. ისრაელისაგან, რომელსაც ვაბრალებთ, რომ ჩვენ მასონები და ისა ებრაელები არიან სტალინისტები და დანარჩენი ყველა თანახმად. საქართველოს ხელისუფლებასთან, ან სასულიერო პირებთან, რა საპატრიარქოსთან, ამედონეზე იყო ამაზე საუბარი? საპატრიარქოზე მე გითხარით, როგორი შთაბეჭდილებაც აქვს და მერე მე პატრიარქთან მქონდა სხვა ლაპარაკები და მან მითხრა, რომ მე სტალინზე ვლოცულო. ხო და სტალინზე ვლოცულო. და მე რომ ვუთხარი, რომ არის თუ არა, არის თუ არა იმისი საშუალება და მომცემ თუ არა იმის კურთხევას, რომ ეს ვინმეს უთხრა ჩემ მეგობარს მაინც, რომ თქვენ ლოცულობთ სტალინზე? ხო და თუ ტელევიზიით არ იტყვი, კარგიაო და ისეო თქვიო. მე ხო მერე გეტყვი, ეს იყო 90 წლებში და მერე თვითონ თქვა თავის ასაყდლების დღეს, 25 დეკემბერს, ოპერის თეატრში, სადაც მიწვეული ვიყავი მე ერთ-ერთი.